კლასის მოსწავლეთაგან 4-ს ქვია გიორგი, 3-ს ნინო. მასალა უნდა შეარჩიოს 3 მოსწავლე, რომლებშიც მოხდება მხოლოდ 1 გიორგი და მხოლოდ 1 ნინო. რამდენი მოსწავლეა კლასში, თუ ცნობილია, რომ ამ სახით 3 მოსწავლე შეარჩევა მასწავლებელს შეუძლია 154 განსხვავებული გზით. ზოგ 3 მოსწავლე უნდა შეარჩიოს. 1 მოსწავლე უნდა იყოს გიორგი, ან 4-დან 1 უნდა აერჩიოს, ეს არის ჯგუფება 4-დან 1-ის და ანუ უნდა გავამრავლოთ ნინო არის 3-დან 1 უნდა აერჩიოს 3-დან 1. დარჩენილი ბავშვები, რომლებიც არის კლასში, გამოსახოთ ან ამ 7 ბავშვს გადა n-ით. ამ ის იქნება c n-დან 1. აი ამ ეს შერჩევის რა შერჩევათა რაოდენობა არის 154. ეხლა ეს 4-დან 1 არის 4, უბრალოდ 3-დან 1 არის 3, n-დან 1 არის n. უდრის 154-ს. ანუ 12 n უდრის 154-ს, n უდრის 12-ს. Ანუ ამ დარჩენილი ბავშვებია 12 7-ის გარდა. საერთო რაოდენობა ბავშვების ყოფილა 3-ს დამატებული 4 დამატებული 12 არის, სულ არის 19 ბავშვი. შემდეგ გამოცანაში მართკუთხა საკოორდინატო სიბრტყეში სისტემაში მოცემულია ტოლგვერდა სამკუთხედი, რომლის ორი წვეროს კოორდინატებია ეს 2, 0 და 0, 2. ანუ აქ მდებარეობს ეს ჩვენი სამკუთხედის ორი წვერო. ხო, მესამე წვერო მდებარეობს მესამე საკოორდინატო სიბრტყე მეოთხედში. იპოვეთ მისი კოორდინატები. ესე იგი სიმეტრიულია, ესე იგი იყოს ცენტრის მიმართ, ამიტომ ეს კოორდინატი მდებარეობს აი პირველ და მესამე მეოთხედების ბისექტრისას, ბისექტრისას ეს მდებარეობს და მას აუცილებლად ექნება, ესე იგი x და y კოორდინატა ერთნაირი წევრები. ხო, რაც არის x-ის იქნება y-იც. ანუ მოდი ჩვენ ეს შევაერთოთ ახლა ეს სამკუთხედის გვერდი და ჩვენი სავარაუდო გვერდი არის როგორც ვთქვით აი ამ წრფეზე მდებარეობს და უნდა იყოს აი ამის კოორდინატა. ანუ ვდებოთ ის რაღაცა m წერტილი. Ну, აქაც იქნება მინუს m-ი, 9-ია და აქაც მინუს m-ი იქნება. m. ტოლგვერდა სამკუთხედია, ყველა გვერდი ტოლი აქვს, ვიპოვოთ ჯერ ეს გვერდი და შემდეგ გავიგებთ, რამდენი იქნება ეს გვერდი. ეს გვერდი, რადგან 2 არის სიგრძე და გადადები, ჰიპოთენუზა გამოდის ამ მართკუთხა სამკუთხედის და იქნება 2 ფესვი 2-დან. იგი ფესვი 8. ან ეს სიგრძეც უნდა იყოს ფესვი 8-ის ტოლი. ეხლა ამის კოორდინატებია, ესე იგი 2, 0. მოდი ეს დავაწეროთ, ჯობია 2, 0 და გამოვითვალოთ, ესე იგი ამის კოორდინატებია მინუს m, მინუს m. ხო ასეა? ანუ 2 2-ს მინუს მინუს m, 2-ს. ჩვენ ეხლა ეს მინუსი არ უნდა დავაწეროთ, m-ი არის, m-ში მინუსი არის თვითონ. 2-ს მინუს m კვადრატში დამატებული 0-ს მინუს m, ანუ იგივე m კვადრატში უდრის ამის კვადრატს, ანუ 8-ს. გვექნება 4 მინუს 4m პლუს m კვადრატში პლუს m კვადრატში 8-ს გადმოვიტანოთ, მინუს 8 უდრის 0-ს, იქნება 2m კვადრატში მინუს 4m მინუს 4 უდრის 0-ს. გამოვთვალოთ ახლა d უდრის 16 პლუს 32 არის 48. ვიპოვოთ ახლა m 1 არის 4-ს პლუს ფესვი 48-დან, ეს არის 16 შერ 3, ანუ 4 ფესვი 3-დან შეფარდებული 4-თან არის 1 პლუს ფესვი 3 m1. ხოლო m2 m2 იქნება 1 მინუს ფესვი 3. ანუ ჩვენი მონახსნებიდან ეს არ გვაწყობს, იმიტომ რომ ეს დადებითი რიცხვი ჩვენ ორივე ვარყოფითი გვინდა, ეს კი ვარყოფითი რიცხვია და როგორც ვთქვით, ერთი და იგივე უნდა იყოს ორივე კოორდინატა. ჩვენი მონახსნი იქნება 1 მინუს ფესვი 3 1 მინუს ფესვი 3 არის m-ის კოორდინატა.